ქუთაისში გელათის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ტაძრის რეაბილიტაცია დაიწყო. რეაბილიტაციის პროცესს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი ახორციელებს. არასამთავრობო ორგანიზაციამ ანგარიში დღეს გელათის აკადემიის რეაბილიტირებულ შენობაში წარადგინა. Gelatis ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის კონსერვაცია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრთან და იკომოსთან შეთანხმებით განხორციელდება. ტაძარი საქართველოში საგანგებოდ დამზადებული ინფერადი მოჭიქული კრამიტის ზუსტი ასლებით გადაიხურება, რომელიც სამონასტრო კომპლექსში არქეოლოგიური კვლევის დროს გამოვლინდა. აღდგება ის ისტორიული კერამიკული ფილები, რომლებიც თავიდანვე დამახასიათებელი არის ზოგადად საქართველოს კულტურული შუა საუკუნეების კულტურული მემკვიდრეობის და უშუალოდ არქიტექტურისთვის. მოხდება იმ ნაკლოვანებების არქიტექტურული ნაკლოვანებების აღდგენა, რომელიც განპირობებულია წლების სვლის გამო. ამ დროისთვის უკვე დასრულდა გელათის აკადემიის, აღმოსავლეთის და დავითის კარიბჭის, სამრეკლოს, წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის და გაბრიელ ქიქოძის საეპისკოპოსო სასახლის რეაბილიტაცია, რესტავრაცია. არქიტექტორი კახატრაბაიძე ამბობს, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაციის გეგმა, რომლის შემუშავებაც 2008 წელს დაიწყო, 10 წელიწადზეა გათვლილი. მიმდინარეობს ამერიკის საელჩოს დაფინანსებით თვითონ მთავარი ტაძრის რეაბილიტაციის სამუშაოები, სააგენტოს დაფინანსებით დავითის კარიბჭის და წმინდა ნიკოლოზ ეკლესიის რეაბილიტაციის სამუშაოები ჩართული არის სოფლიო ბანკი მზადდება ასევე ახალი მენეჯმენტ გეგმა რაც გულისხმობს რომ შესაბამ მოხდეს ზუსტად ტურისტული ბილიკების ისე დაგეგმა რომ ძეგლის ინტერესები იყოს გამოჩენილი ზუსტად სპეციალისტები ამბობენ რომ რესტავრაცია რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ გელათის სამონასტრო კომპლექსი არამარტო მლოცველებისთვის არამედ ტურისტებისთვისაც მიმზიდველი გახდება მოიწყობა ტურისტული ბილიკები საინფორმაციო დაფები და ინფრასტრუქტურა 2007 წლიდან დაიწყო გელათის რეაბილიტაცია ამ უნიკალური ძეგლის და დღემდე განხორციელებული არის არაერთი სამუშაოები. ვცდილობთ, რომ კულტურის სამინისტროს დახმარებით, ასევე მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ამ უნიკალურ სახეს თავისი პირვანდელი სახე მივანიჭოთ. სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაცია, რესტავრაცია და კონსერვაცია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრთან და იკომოსთან შეთანხმებით ხორციელდება. გეგმის თანახმად სამუშაოები 60 წელიწადში დასრულდება.